Ioane Zosimes unikaluri khelnatseri sakartveloshia is aeroporti da sapatriarkhoshi gadaitanes saubaria meate saukunis umnishnolovanis kartul dzegze romelits sakartvelos kristis auktsionze shejzenis shemdeg bidzina ivanishvilma gadasa khelnatseri auktsionze 1.250.000 sterlingat gaiqida geno sikmashvili gvertdeba detailebit khelnatseri ukve muzeumshia gadabzanebuli genobismet Vasil Nadula, ce nahla u kojim popebit eronul muzeum și pirul sartulze, im sartulze, sadac, canta se bulia sa cartulos mem cu drobis, ocros pondis nacili, da, sore da, iac taidevs, treidan, da, da, ido șez lebait cu as ukwe, pinas, da, adgils, miate sau kunis cartul zegli, o ne zosimes, helnacere, acuiaris magaltat, bedis barzimi, da, acuiaris, haholis, tishoblis, hati, sore, machoris, saia, canta usta, adgili, a ceheba, sașualebas, tu rodi, შეძლებენ დამთვალიერებლები მსურველები რომ მოვიდნენ ნახონ პრინციპში ეს უკვე დღესვე უკვე იყო შესაძლებელი თუმცა მუზეუმი ამ დროისთვის უკვე დაკეტილი არის და შესაბამისად ხვალდილიდან ნებისმიერ მსურველს შეიძლება აი იქნება შესაძლებლობა უფრო ზუსტად რომ მოვიდეს მუზეუმში და საკუთარი თვალით იხილოს და ათვალიეროს ეს უნიშნელოვანესი ქართული ძეგლი დღეს დილით 9 საათისთვის დაახლოებით უკვე ჩამოვიდა იონეს ზოსიმეს 10 საუკუნის ხელნაწერი საქართველოში ის პირდაპირ საქართველოს საპატრიარქოში გადაიტანეს და ის სპეციალური ყუთი რომელთან ჩამოიტანეს საქართველოში სწორედ საპატრიარქოში გაიხსნა იქ იმყოფებოდნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი და მთავრობის წევრები იმყოფებოდნენ ასევე პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შიო და საპატრიარქოში ასევე მცირე პარაკლისიც გადაიხადეს და მეუფე და ასევე Sire paraclis ca daihades, da, meu peșiomat, paraclis ce-am de cum meu peșiomat, da, Irakli Kobakhidzemat, isa obres im nișnelo bazetu, rauden nișnelo ania, kweknis tuis, zogadat cartul culturul meu cu drobi și în arciune, da, da, sua. Ce s-a nișnau, ce s-a nișnau, mulinas, am videbul ilna țeris, palim se stis, ca cartulul și ce-am utanas. Da, picroc, ces, Culturul მემკვიდრეობაზე, ჩვენი ისტორიული სიძველეებს, მის მნიშვნელობას. Მე მინდა განსაკუთრებით მადლობა გადავხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც ამ დიდებული შენაძენით გაამდინდა ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა. Ძალიან დიდი ბედნიერებაა ამ უნიკალური ხელნაწერის განმსესწრებით საქართველოში, ჩამოტანა საქართველოში. Ჩამოწონება მე შევერთები აკონდა მალობის სიტყვებს ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიმართ და მე და გავახსენა რომ ისი მოქმედება არსებითად იყო მიმართული ჩვენი ქვეყნის ეროვნული იდენტობის დაცვისკენ შენარჩუნებისკენ და მისი ეს მორგი მოქმედებაც არის ამის კიდევ ერთი გამოხატულება და მადლობა მას ამისათვის ძალიან ბედნიერი ვარ თქვა რომ მე საგანსური თავის ადგილს დაიმკვიდრებს ჩვენს ქვეყანაში და მინდა ეს ყველაფერი მიულოცო ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას სრულად საქართველოს. Რა შეეხება თავად იოანე ზოსიმეს ხელნაწერს და მის მნიშვნელობას შეიძლება ითქვას რომ ეს ერთის მხრივ უნიკალური მოვლენაც არის იქიდან გამომდინარე რომ იოანე ზოსიმეს არც ერთი ხელნაწერი ამ დრომდე საქართველოში არ ყოფილა და შესაბამისად ქართველ მეცნიერებს მისი ძირფესვიანად შესწავლის შესაძლებლობა აქამდე არ ჰქონიათ შესაბამისად ეს არის პირველი შემთხვევა და ისტორიული შემთხვევა უნიკალური შემთხვევა ამდენად როდესაც იოანე ზოსიმეს ქართველი სასულიერო პირის ქართველი ბერის მეათე საუკუნეში მოღვაწეს როგორც ვიცით ის სინაის მთაზე ეგვიპტეში მოღვაწეობდა და სწორედ იქ არის შექმნილი და წლების განმავლობაში და საუკუნეების განმავლობაში სინაის მთაზე ინახებოდა ეს ხელნაწერი, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ და უკვე შემდეგ იყო სხვადასხვა კოლექციონერების ხელში და დღეს აი თქვენ იცით რომ ბიძინა ივანიშვილმა ის აუქციონზე იყიდა სამთვის წინ და დღეს უკვე მოხერხდა რომ ჩამოსულიყო საქართველოში. შესაბამისად უკვე ექნებათ შესაძლებლობა ქართველ მეცნიერებს რომ ეს ტექსტი შეისწავლონ და ამ დროისთვის შეიძლება ითქვას რომ ცოტა ზედაპირული წარმოდგენა გენა არსებობს თუ რა შეიძლება იყოს დატანილი ამ 70 გვერდზე რომელიც თავად იოანე ზოსიმეს მიერ არის როგორც ცნობილია აკინძული და კონკრეტული წელიც ვიცით ეს 979 წელს მოხდა თუმცა შინაარსი როგორც გითხარით მეცნიერებს შესასწავლი აქვს თუმცა გეტყვით იმას რომ ეს არის პალიმფსესტი რაც გულისხმობს იმას რომ მასზე ორფენად არის დატანილი სხვადასხვა შინაარსის წარწერები და ტექსტები და აი მე ვთხოვ ახლა ოპერატორს რომ ეს გაჩვენოთ არ ვიცი რამდენად დახმარდი იქნება თუმცა აქ მოსული დამთვალიერებლები ამას ძალიან ნათლად დაინახავენ რომ არის ორი ფენა წარწერის ერთი არის პალესტინულ არამეული ენა და ის დიალექტი რომელთაც როგორც მეცნიერები ვარაუდობენ საუბრობდა იესო
Christe da ai starțele biras palestinul arameul enazi aris datanili unde ai cos ertetip pirueli starțele bii sahare bidan da garcoeuli sahare bidan amucrebili texte bii xolo ucoi meore da razgansa cu trebuie zurpasi aris chuan twister rogurs cartuli mem cuidre obistuis aris ușualut Ioane Zosimes mier gadat erili nuscurit da es nuscuri upro cuetri aris da ce sa vom sa daiam texte aris sau barut sa uam poptrum metnerebma is cartul მეცნიერება უფრო უკეთუნდა შეისწავლონ, რადგან აქამდე ამის შესაძლებლობა არ ჰქონდათ, როგორც გითხარით, ის სინაის მთაზე ინახებოდა საუკუნეების განმავლობაში, ბოლო პერიოდში კი რამდენიმე სხვადასხვა კერძო კოლექციონერის ხელში იყო და აი ამ დრომდე ამის შესაძლებლობა არ არსებობდა, თუმცა ამ ხელნაწერმა უკვე დაიდობინა საქართველოს ეროვნულ მუზეუმში და ეს შესაძლებლობაც გაჩნდა. Ძალზედ მოხარულები ვართ ეროვნულ მუზეუმში. Muzeumis tanamshromlebi, vinaidan, chamobrzanda, sakartveloshi, kartveli, sasuliero, tserlis, Ioane Zosimes, khelnatseri, romelmats upe daidobina, eronuli muzeumis, okros fondis, kristianuli, saganzuris, gamopenaze. Da, is gamoipina, iseti, setmindebis gverdit, rogorits aris, bedis, barzimi, zarzmis, perisualebis khati, anchis khati, khakhulis, karedi khati, tamar mepis juari da, ase shemdeg. Mă mindea am sacul mukmedo, da, mamul și lui Sakmistus, ide vertel, ide madloba gada uhado, baton bizina Ivanișul, mizogia asta, pond cartus. Căsari miate sau cu nisuca meure nahevari, da, s-a scris idan, esari cartul cultura și ar ucioua, oave bishana, da, în perioada ce este tisasul romovați, s-horeba, da, și mă cred că arată cum da, zaam nici nelovania. Ola perta ertat da monastrebis danishvulebe iqo soret es evropuli kultura shemoitanat sakartveloshi. Kha titon Ioane Zosime zaan populyaruli iqo, imtoro gasul saukuneebshi misi khelnatseri datsuli iqo Peterburgis universitetis bibliotekashi Leipzigshi. Es inglisshi mokhda Sinas mtaze. Palestinași, geografia s-a cumulat în celia de interese, misiile mă pot de bisan, oltui zandi dio, sluarat, erschel, sluarat, autori, albat misiile taudablobis ședegia. Unde a gătit cratisit romșina ism taze, menținerea bisoară audit, otomatizat, otomatizat, tamde, cartuli, helnațeri, nahiba, da, ertertis, ori de esico, magram, rogurs gitarit, bolu period, izgarmul bașis, sinia ism tidan, rogurs chans kai, ida, da, kerzo colecționer bis helși, om, ertertip, irulim, stelubar, ori de aies helnațeri, ida, da, sa cartoloș, ce am uitat, rezultat, bucă, șuns, conda, otomatizat, slepsi, rodisați, ertert documentul, tauș documentul, film, zemușov, da, America și mi-a, nu, am helnațeri, stumța, mașin mas, ora sunt cum zahut. $1000 da upases am khelnatseris pasi romasaqida tumsa tsxadia rezultat bukashvils es tanxa piradat mas ar gaachna da mashines ven mukherkta tumsa rogorc tsnobilia is atsarmoebda molaparakebebs rom mashinve chamoetana es khelnatseri amis shemdeg kidev randomime kerzo kolektsioneris ase vtkat kheli gamoitsvala am khelnatserma da sami tvis tsin 11 ivnis kristis auktsionze londonshi gaiqida erteti prangi colecționeri, da, colecționeri sunt hridan, da, is, როგორც ისეთ, ბიძინა ივანიშვილმა 1.250.000 პუნქტად შეიძინა და დღეს დილის 9 საათიდან უკვე Ioane Zosimes მეათე საუკუნის უკაცრავად, მეათე საუკუნის ხელნაწერი საქართველოშია და ის ეროვნულ მუზეუმში ინახება. Მადლობა, ის გენო სიყმაშვილი იყო.